ქრისტეს მიერ საყვარელნო, მამანო, დედანო, ძმანო და დანო. თემა დღევანდელი ჩვენი საუბრისა გახლავთ არჩევანი მარადიულ და წარმავალ ცხოვრებას შორის. ამ თემას ეხება სულთმოფენობიდან 29 შვიდეულის საკვირაო წირვის სახარება. ეს გახლავთ სახარება ლუკასი მე-14 თავის მე-16-დან 24 მუხლის ჩათვლით. წავიკითხოთ ტექსტის სახარებისა. ხოლო თავადმან რქუა მას. კაცმან ვინმე ყო პური დიდი და მოუწოდა მრავალთა. და წარავლინა მონათვისი ჟამსა პურისასა. რაითა რქვას ჩინებულთა მათ მოსვლათ, რამე თუ აჰაესერა პური ჩემი მზარს ყოველი. და იწყო თვითოეულმან ყოველმან მჯმნად. პირველმან მან რქუა მას. აგარა კი ვიყიდე და უნებელი ზედამაც მისვლად და ხილვად იგი. გლოცავ შენ, განმიტევე ჯმნულსა ვარ შენგან. და სხვამან თქვა, უღლეული ხართა ვიყიდე 5 და მივალ გამოცდად მათა. გლოცავ შენ, ჯმნულსა ვარ. და მერმე სხვამან თქვა, ცოლი შევირთე და მის გამო ვერ ხელმეწიფების მოსვლად. და მოვიდა მონა იგი და უთხრა ესე უფალსა. თვისა. მაშინ განრისხნა სახლისა უფალი იგი და რქუა. მონასა მას თვისა. განვეთ ადრე უბანთა და ყურეთა ქალაქისათა და გლახაკთა და უცხოთა და ბრმათა და მკელობელთა შემოხადე აქა. და თქვა მონამან მან უფალო იქნა ბრძანება შენი და ადგილი არ სღა. და რქუა უფალმან მან მონასა მას განვეთ გზათა ზედა და ფოლოცთა და აიძულე შემოსვლად, რათა აღივსო სახლი ჩემი. ხოლო გეტყვი თქვენ, არავინ მათ კაცთაგან მან გემო იხილოს სერობისა ამის ჩემისა, რამე თუ მრავალნი არიან ჩინებულ და მცირედნი რჩეულ. იგავის მთავარი არსი ის გახლავთ, რომ კაცი, რომელმაც ყო პური დიდი, ანუ გამართა დიდი წვეულება, ნადიმი. აი ეს კაცი არის სიმბოლო ღმერთისა, მამა ღმერთისა. ხოლო აი ეს პურობა, ეს წვეულება, ნადიმი, ეს გახლავთ სახე სასუფევლისა, ანუ უფალი ადამიანებს განუმზადებს დიდ ლხინს, აი ამ ლხინზე იწვევს და ეს ლხინი, ეს არის სულიერი ლხინი ცათა სასუფეველში, ანუ აი ეს ტრაპეზი, რომელსაც უფალი ამზადებს, ეს არის ცხოვრება ცათა სასუფეველში. და იგი აგზავნის თავის მსახურებს, რომელთაც უნდა მოიწვიონ, ასე იგი, ჩინებულნი. ვინ არიან ეს მსახურები და ვინ არიან ეს ჩინებულნი? მსახურები ესენი არიან ის მამათ მთავარნი, წინასწარ მეტყველნი, მართალნი, რომელიც უფლის მიერ დადგენილნი იყვნენ ერის თქვათ ჭეშმარიტ გზაზე, აი შეხსენები, ერისათვის ჭეშმარიტი გზის შესახსენებლად, მოსაწოდებლად, მათი შეცდომების სამხილებლად. ესენი იყვნენ დიდი მამათმთავრები, წინასწარმეტყველები, მართალნი, რომელნიც თავისი ცხოვრებით ფაქტიურად წმინდანები იყვნენ და ესეთ რჩეული ადამიანები, რომელთაც დავალებული ჰქონდათ ღვთის ნების განცხადება, საღვთო სწავლების, ესე ვთქვათ, შეხსენება და ოღონდ ეს არ იყო ჩვეულებრივი რიგითი სამღვდელოება, ეს იყო
შეიძლება ყოფილიყო სასულიერო პირით, შეიძლება ყოფილიყო საერო პირით, ესეთი ერთეულები იყვნენ და აი ესეთი ადამიანები, წინასწარმეტყველები, ღვთისმრჩეულები, აი მოუწოდებდნენ აი ამ ჭეშმარიტებისაკენ. და ვის მოუწოდებდნენ, ვინ იყვნენ ჩინებულები? ჩინებულები იყვნენ სწორედ აი ღვთისგან ასევე დადგენილნი ერის სულიერ წინამძღვრებად, ანუ ელიტარული ფენა. და რატომ ელიტარული ფენა? რადგან თუ ანუ პირველად აი ამ ასე ვთქვათ სასუფეველში არსებობს იერარქია. რასაკვირველია, შედის ის, ვინც ყველაზე მეტად არის დაახლოებული უფალთან, ანუ ის იმკვიდრებს სასუფეველს და თავად იმით რომ იგი ღირსი ხდება სასუფეველისა, ხდება გარკვეული ასეთი ხიდი სამწყსოსი. ანუ თუ მოძღვარი წებს იქეთილი ასე ვთქვათ ღვთის გზაზე მიდის და არ უხვევს და არის ჭეშმარიტი მოძღვარი წესი, ჭეშმარიტი მწყემსი, მისი სამწყსოც მას მიხვება. და ამიტომ არის ჩინებულნი, ანუ ერის სულიერი მოძღვარნი, სულიერი წინამძღვრი. და რას ვხედავთ? რომ აი ამ ჩინებულთა შორის ფაქტიურად სურათი ესეთია, რომ სამი ასე ვთქვათ შემთხვევაა მოწოდების. ერთ შემთხვევაში ეს ჩინებული ამბობს, რომ მან აგარაკი შეიძინა და უნდა აუცილებლად მივიდეს ამ აგარაკის სანახავად. მეორე ამბობს, რომ ესეთი ხუთი უღელი ხარი შეიძინა და უნდა გამოცადოს და მესამე ამბობს, რომ მან იქორწინა, ცოლი მოიყვანა და ამიტომ ვერ წავა ამ ასე ვთქვათ წვეულებაზე. ამ შემთხვევაში წვეულებაზე წასვლა რასაკვირველია გულისხმობს აი სწორედ ღმერთთან სულიერი კავშირის ასე ვთქვათ მუდმივად კავშირში ყოფნას. აი მუდმივად ღვთისგან ბოძებული სულიერი საზრდოს მიღებისათვის მზადყოფნას. ამ შემთხვევაში სწორედ ისევე როგორც ძველ აღთქმაში, ამით უმეტეს ახალ აღთქმაში, აი სასუფეველთან კავშირი ეს ნიშნავს სწორედ აი სიწმინდის გზაზე დგომას. რადგანაც მიუხედავად იმისა, რომ ქრისტეს შობამდე ჯერ კიდევ სასუფეველი არ იყო, ასე ვთქვათ, შემოსული ძველი აღთქმის ეკლესიაში, ეს მხოლოდ ახალი აღთქმის ეკლესიაში შემოვიდა სასუფეველი და ადამიანი კვლავ აღდგა კავშირი ღმერთსა და ადამიანს შორის, ანუ სული წმინდის მადლი დამკვიდრდა ადამიანში და სწორედ ეს დამკვიდრება სული წმინდის მადლისა ნიშნავს სასუფეველში ადამიანის, ასე ვთქვათ, დაბრუნებას. და ამ სული წმინდის მადლით ახსავსე ადამიანების საზოგადოება არის ეკლესია. ანუ სასუფეველი დედამიწაზე. ანუ ასეთი საზოგადოების სახით უფლის მადლი, სული წმინდის მადლი სუფევს დედამიწას. ეკლესიაში არის ღვთაებრივი მადლი, ანუ ეკლესიის სახით სასუფეველი უკვე მოქმედებს დედამიწაზე, მაგრამ სანამ სასუფეველი, ასე ვთქვათ, დედამიწაზე დამკვიდრდებოდა მაცხოვრის ჯვარცმისა და აღდგომის შემდგომ და სული წმინდის გარდამოსვლის შემდგომ, ანუ სულთმოფენობის დღესასწაულისგან მოყოლებული, მანამდე რჩეული ერი მოწოდებული იყო ამ სასუფეველისათვის და ის, ვინც სწორედ ემზადებოდა სასუფეველში დასამკვიდრებლად, ვინც ელოდა სასუფეველს, ანუ მესიას, რომელსაც სასუფეველში უნდა დაებრუნებინა ადამიანები, ანუ სასუფეველი არის სიცოცხლე, ღვთაებრივი სიცოცხლის ადგილი, სივრცე, სადაც ღვთაებრივი სიცოცხლე მოქმედებს, მოქალაქობს, როგორც
ამას ივანე ოქროპირი ბრძანებს და ის სადაც არ არის სასუფეველი, ეს არის ადგილი სიკვდილისა და ის სწორედ მესიის მოლოდინი არის, რომ ადამიანი სულიერი სიკვდილის, ანუ ღმერთთან გაწყვეტილი კავშირიდან ისე უნდა დაბრუნდეს, ესე იგი სულიერ სიცოცხლეში, ანუ აღდგეს ეს კავშირი ღმერთთან და მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კავშირი არ იყო, ვინც ამისთვის ემზადებოდა, ისიც აი ამ სასუფეველის უკვე მონაწილე იყო. მონაწილე, იმიტომ რომ როგორც კი დადგებოდა ეს მესიის ჟამი, ყველა ვინც მანამდე იცხოვრა და ვერ მოესწრო მესიას, მათი სულები კვლავ, ესე იგი, ყველა გადავიდოდა, ესე ვთქვათ, დამკვიდრდებოდა სასუფეველში. და ასეც მოხდა. მაცხოვარმა ყველა მართალნი, მამათ მთავარნი, წინასწარმეტყველნი, მართალნი, ყველანი აღმოიყვანა ჯოჯოხეთთან და შეიყვანა სასუფეველში. და ამიტომ ვინც ემზადებოდა, ფაქტიურად ისიც იყო უკვე სასუფეველის მოქალაქე, ანუ მოლოდინი იმისა, რომ ის გახდებოდა სასუფეველის მოქალაქე, ეს იყო ესეთი სრული უეჭველობას წარმოადგენდა. ყოველთვის რწმენის საფუძველზე ასეთი იყო მოლოდინი. და აი აქ სწორედ ხედავთ, რომ რა ხდება, მაცხოვარი მობრძანდება, რომ აქ მანამდე წინასწარმეტყველები მოდიან, შემდეგ მაცხოვარი მომბრძანდება და რას ხედავთ, რომ აი ყოველ მოწოდებაზე, როდესაც ღმერთი მოუწოდებს ადამიანს აი ამ სულიერი საზდოს მისაღებად, აი ამ სულიერი ნეტარების, სულიერი სიმდიდრის მისაღებად, ადამიანი ვერ პოულობს დროს ამ სულიერი საზდოს მიღებისათვის და სულ რაღაცა მიზეზი გააჩნია იმისთვის, რომ ესეთი ეს მოწვევა არ მიიღოს, ანუ არ ჩაერთოს აი ამ ღმერთთან სულიერ კავშირში, რომ არ იყოს. აი ამის მიზეზს პოულობს. და თუ დავაკვირდებით ჩვენ ცხოვრებას, ეს იგავი მარტო ძველახთმაზე არ არის. ეს იგავი არის საერთოდ ნებისმიერ მორწმუნე საზოგადოებაზე, რომელსაც ღმერთი სწამს, მაგრამ აი მუდმივად რაღაცა ცხოვრებისეული მიზეზები, აი რომ ავიღოთ ახლა ეს სამივე მიზეზი, რომ ადამიანი ვერ იცლის თავისთავად ცოდვა არც ის არის, რომ ადამიანმა აგარაკი შეიძინა, არც ის არის, რომ ხუთი უხელი ხარი შეიძინა და არც ის არის, რომ იქორწინა. პირიქით, ყველაფერი ღმერთისგან დალოცვილია. ანუ ცოდვა იმაში კი არ არის, რასაც ისინი აკეთებენ თავისთავად მიწიერი ამ ქვეყნიური წუთი სოფლისათვის, წუთი სოფელშიც ადამიანს ხორციელი ბუნება აქვს და ის რაც წუთი სოფელში ადამიანს მის ხორციელ ბუნებას სჭირდება, ეს უნდა შეისრულოს, მაგრამ აბარაკია იმაზე, რომ აი ეს არ უნდა მოხდეს სულიერი კავშირის უგულვებელყოფის ფასად. აი ამაზეა ლაპარაკი, რომ როდესაც ადამიანი ისე არ უნდა ჩაეფლოს, ისე არ უნდა ჩაიძიროს აი ამ წუთი სოფლის საზრუნავში, რომ აი სულიერი საზდოს მიღებისათვის დრო აღარ დარჩეს. აი თუ დავაკვირდებით ჩვენ საზოგადოებას თანამედროვეს, აი ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ აი აბსოლუტურად დიდი უმრავლესობა ამბობს, რომ აი ვერ მოიცალა იმისთვის, რომ რაღაც სულიერი ცხოვრების პროცესში ჩაერთოს. და სულიერი ცხოვრების პროცესში ყოფნა ნიშნავს დედა ეკლესიის წიაღში ყოფნა, იმიტომ რომ დედა ეკლესიის წიაღში არის ორი მთავარი ფაქტორი. ერთი ჭეშმარიტი ცოდნა, როგორ შეხვიდე ურთიერთობაში ღმერთთან, როგორ შეინარჩუნო აი ეს შენ სულში დამკვიდრებული მადლის სულისაწმინდისა, ანუ კავშირი უფალთან, კავშირი სასუფეველთან, როგორ შეინარჩუნო სასუფეველში შენი ყოფნა, ეს ერთია და მეორე ეს ცოდნა და მეორე ენერგია, ღვთაებრივი ენერგია, რომელიც გარეშეც ამ ცოდნის აღსრულება შეუძლებელია. ამიტომაც ბრძანებს მაცხოვარი, რომ გარეშე ჩემს არაძალკიც არც ერთი. აუცილებელია სწორი ცოდნა და აუცილებელია
სწორედ ღვთაებრივი ენერგია, რომელიც ამ ცოდნის აღსრულებაში შეგეწევა. თუ შეიძლება გქონდეს ცოდნა, მაგრამ თუ შენ დედა ეკლესიის წიაღში არ ასე ვთქვათ, აღივსები ღვთაებრივი მადლით, შენ ამ ცნებებს ვერ შეასრულებ. და ეს შესრულება იქნება ძალიან ზედაპირული, ან საერთოდ ვერ შეასრულებ. აი ამიტომ მხოლოდ დედა ეკლესიის წიაღში შეიძლება ეს და თუ ადამიანი ამბობს, რომ აი ისეთი ცხოვრება, ისეთი რთულია, კი ბატონო, ნამდვილად რთულია ცხოვრება, ყოველთვის რთული იყო და ყოველთვის ადამიანს რაღაცა ამქვეყნიური საზრუნავი ყოველთვის ქონდა და თამამად შეიძლება ითქვას, რომ არასოდეს ბოლომდე თუნდაც შეძლებული ადამიანებიც კი არასოდეს ბოლომდე არ იყვნენ, ასე ვთქვათ, აი უზრუნველყოფილი იმ გაგებით, რომ აი საზრუნავი სულ იყო. ნუ თქვა დიდარ ადამიანს თუნდაც იმაზე უნდა ესრულა, რომ შეენარჩუნებინა ეს, დაეცვა თავისი ქონება და არა მარტო დაეცვა, თუნდაც გაეზარდა, იმიტომ რომ ნუ ხარჯიც მეტი ქონდა და გასავალიც მეტი ქონდა და ეს შემოსავალი და ეს ესეთი წუთი სოფელი თავისას ითხოვს. ერთის მხრივ რასაკვირველია ადამიანი ხორციელი არსება, მან ხორციელი მოთხოვნილები უნდა დაიკმაყოფილოს, მაგრამ არა სულიერი საზრდოს მიღების ხარჯზე. ანუ ისე არ უნდა მოხდეს, რომ სულიერი საზრდოს მიღებისათვის ვერ მოიცალოს და მხოლოდ ამქვეყნიური წარმავალი ესეთი მოთხოვნილების დაკმაყოფილებისთვის გამოყოს დრო. აი ეს თუ დავაკვირდებით, აი დროის პრობლემა აქვს. აქ არის იმაზე ლაპარაკი, რომ შეიძლება ადამიანს ღმერთი სწამს, აი შენდობას თხოვს, ითხოვენ ეს ადამიანები, რომლებიც ვერ მიდიან, რომ აი და თან როგორი შენდობაა ესე კი ვიცით, რომ ეს არ არის კარგი, მაგრამ ნუ აი ცხოვრება ესეთია რთული, ანუ გამართლება ხდება აი ამ სულიერ ცხოვრებისგან მოწყვეტის გამართლება ხდება სხვადასხვა წუთი სოფლის საზრუნავით და თითქოს ეს ადამიანიც ახლა რა არის, რაზეა ლაპარაკი, ის მიწას თავისი დრო უნდა, თავის დამუშავება უნდა, ის ხარუღელს უნდა თავისი, ესე ვთქვათ, მეურნეობას თავისი გაძღოლა უნდა და ნუ ოჯახშიც რაღაცა პასუხისგებლობა აქვს ოჯახის წევრების წინაშე. ყველაფერი არის, ესე ვთქვათ, კანონიერი, მაგრამ აი არ შეიძლება რომ ამის გამო სულიერებას დავაკლოთ. აი ეს არის მთავარი აზრი ამ იგავისა, რომ ჩვენ სწორი არჩევანი უნდა გავაკეთოთ. როდესაც სულიერი ცხოვრებისათვის არის რაღაცა გასაკეთებელი, არ შეიძლება რომ სულიერი ცხოვრების საქმეს ეს არის სულიერი ცხოვრება, ეს არის სულიერი საზრდოს მიღება. ეს არის ღმერთთან კავშირის შენარჩუნება. აი წვეულებაზე, იმ პურობაზე ყოფნა ნიშნავს აი ამ სულიერ საზრდოს მიღებისათვის მოცლას, ამ მიღების პროცესში ყოფნას და თუ შენ ამას არ აკეთებ, შენ ფაქტიურად ესე იგი შენ მხოლოდ ამ წუთისოფელს, ხორციელ წუთისოფლის საზრუნავზე ფიქრობ, ხორციელზე ფიქრობ და თან ამართლებ ამას, რომ აი ესე და რასაკვირველია, შეიძლება რაღაცა მოგაკლდეს, რაღაცა ვერ დაიკმაყოფილო, მაგრამ სულიერი არ მოიკლოს სულიერი, ჯობია დაგაკლდეს ხორციელი, ვიდრე სულიერი. აი ეს არის ძალიან მარტივი ლოგიკა, რომ მარადიულობა არ უნდა გავცვალოთ წარმავალზე. მაგრამ თუ დავაკვირდებით საზოგადოების ცხოვრება სამწუხაროდ, როგორც ქრისტიანობამდე, ისე ქრისტიანობის შემდეგაც და ყოველთვის დღესაც ადამიანი უფრო მიდრეკილია ხორციელის დაკმაყოფილებისკენ. რატო? იმიტომ რომ ეს ხორციელი ბუნება ადამიანისა ძალიან სუსტია. ძალიან, ესე ვთქვათ, მიდრეკილია ამ მოთხოვნილებების და დაუკმაყოფილებლობის გამო ადამიანი სული, ესე ვთქვათ, კარგავს, ვთქვათ, მოთმინებას, კარგავს
სათნოებებს კარგავს. რატო? იმიტომ რომ სულიერს არ ღებულობს და მხოლოდ ხორციელი ცხოვრობს და აი ამ ხორციელით უნდა რომ ეს სულიერი სიცარიელი შეივსოს და აი ფაქტიურად არის მიჯაჭული ამ ხორციელებას და გონია რომ აი ხორციელი სიმდიდრით მას შეუძლია რაღაცა თავისი ესეთი ცხოვრება კეთილად წარმართოს და ამ დროს უფრო და უფრო მიეჯაჭვება ამ წუთის სოფელს. ამის შესახებ ამბობს მაცხოვარი, რომ შეუძლებელია ორი ბატონის სახურება. ერთი იგი უნდა მოიძულო, ერთი უნდა შეიყო. რას ნიშნავს მოიძულო? მოიძულო იმას კი არ ნიშნავს, თქვათ, ხორციელი, თქვათ, ესეთი მოთხოვნილებების დაკმაყოფილებაზე უარი კი არ უნდა თქვა. არა. კერპი არ უნდა იყოს შენი. ეს არ უნდა იყოს შენი პიროვნული არსებობის, პიროვნული ესეთი ჯანსაღი აზრო არსებობის საზოგადოებაში შენი, ესე ვთქვათ, ნორმალური არსებობის შემოქმედების, მოღვაწეობის, ესე ვთქვათ, თავარი საფუძველი. თავარი უნდა იყოს სულიერი. და ესეც რასაკვირველია, უნდა ამასაც მიაქციოს ყურადღება, მაგრამ არ უნდა დააყენოს უფრო მაღლა. პირველ, როგორ გვეუბნება მაცხოვრი, უპირველესად ეძიებდეთ სასუფეველსა და სიმართლესამისა და ესე ყოველი შე. არა თუ ზოგჯერ იერარქიულად, არა თუ პირველ ადგილზე არ არის სულიერება, საერთოდ სულიერებისთვის დრო აღარ გრჩება. აი ეს არის რეალობა და ეს არის ჩვენ ცხოვრებაში. ჩვენ თანამედროვე ქრისტიანები სწორედ აი ამიტომ ნაწილი ვართ ეკლესიურად, თქვათ, ახერხებთ ცხოვრებას, მაგრამ ესეც არ არის საკმარისი იმისთვის, რომ თქვათ, თუ მონაწილეობთ საეკლესიო ცხოვრების წესში, თქვათ, რას ნიშნავს? ვკითხულობთ სახარებას, ვკითხულობთ, თქვათ, საეკლესიო ლიტერატურას, ეს ძალიან კარგია. შემდეგ, ვიცავთ მარხვას, აღვასრულებთ ლოცვებს, ესწრებით ღვთისმსახურებას. ვამბობთ აღსარებას და აი ხო თითქოს ყველა წესი ეს არის რომ უნდა შესვლა. მაგრამ ისევ და ისევ ვიტყვი რომ შეიძლება ეს ყველაფერი შევასრულოთ, ისინი სასრულებდნენ ძველი აღთქმის ეკლესიის წევრები. მაგრამ აი ამისთვის დრო იყოს ძალიან მცირე გამოყოფილი და მთელი აი სადაც არისო საუნჯე თქვენი იქ იყოს გული. აი ჩვენი საუნჯე იყოს მაინც სასოება, აი ჩვენი არსებობის საყრდენი იყოს არა ეს სულიერი ცხოვრება, არამედ მატერიალური. და ამიტომ მატერიალ ამას ვასრულებთ, მაგრამ მატერიალურის მიმართ უფრო მეტი, ანუ ძალისხმევა აი სულიერი საზდო, სულიერი სიმდიდრის მოპოვებაზე გაცილებით ნაკლებია ვიდრე ხორციელის მოპოვება. ეს შეიძლება იმ ადამიანსაც დაემართოს, ვინც ეკლესიაშია. მაგრამ ვინც არ არის ეკლესიის წიაღში, ის საერთოდ უბრალოდ ასე ვთქვათ, ვერც აცნობიერებს, რომ ეს აუცილებელია და რეალურად საერთოდ მოწყვეტილია ყველაფერს. ვინც არის ეკლესიის წევრი, მაგრამ ზედაპირულად ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ უკეთეს მდგომარეობაშია, ვიდრე ის, ვინც საერთოდ არ ცხოვრობს ეკლესიურად. შეიძლება ზოგჯერ შემთხვევაში ვიფიქროთ, რომ უარესიც არის იმ ხრივ, რომ შენ ასე ვთქვათ, დეკლარირებ, შენ აცხადებ, რომ ეს არის თავარი, მაგრამ რეალურად ეს შენთვის თავარი არის და ვინც ეკლესიურად არ ცხოვრობს, ის ფაქტიურად დეკლარირებს, რომ ეს აუცილებელი არ არის ასეთი ცხოვრების წესი. და ეს არის სწორედ ქრისტიანი, რომელიც სულიერ საზდოს მიღებაზე უფრო მაღლა ხორციელი საზდოს მიღებას აყენებს, ის ფაქტიურად თავდაყირა აყენებს თავის თავს და მთელი არსებით ცხოვრობს წარმავალი ცხოვრებისათვის და არსებობს წარმავალი ცხოვრებისათვის და არ არსებობს მარადიული ცხოვრებისათვის. რა ემართებათ ასეთ ადამიანებს? ესეთი ადამიანები რჩებიან სასუფეველის გარეთ. აი ეს არის მთელი უბედურება და სასჯელი და იქ არის იგავში ესე მთავრდება, რომ შემოყავს ასე კი ბრმანი, მკელობელნი, ანუ აქ ამ შემთხვევაში ჩინებულებისგან ეს იმით განსხვავდება, რომ
აი ის ვინც პირველი უნდა შესულიყო და შემდეგ სამწყსოს განსხვავდა ის ვერ შევიდა. ამიტომ პირველები შედიან აი სამწყსოს წევრები შედარებით სულიერად შეიძლება არც თუ ისე ესეთი ძალიან გამორჩეული სულიერად ადამიანი, მაგრამ გულწრფელად მორწმუნე ადამიანები. და კიდევ არის რომ ადგილი ჩება და აი გადით გზებზე და გზაჯვარადინებზე ნიშნავს უკვე აი ეს ეკლესიის ესე ვთქვათ საზღვრებს გარეთ გასვლას, ანუ ნიშნავს იმას, რომ უფალი ასაგურელია წარმართებსაც შეიყვანს სასუფეველში და აი ამას ანიშნებს უფალი, რომ აი თქვენ რჩეული ერი შეიძლება და თქვენი მნიშვნელოვანი ნაწილი ჩინებულნი დარჩეთ გარეთ და აი წარმართების და ნაკლებად ესე ვთქვათ დაწინაურებული სოციალური ფენის წარმომადგენლები შევიდნენ და წარმართებით შევიდნენ და თქვენ დარჩებით გარეთ. აი ამაზე მრავალნი არიან ჩინებულნი და მცირედი შეუძლია. ჩინება ნიშნავს მოწოდებას, რომ ადამიანი მოწოდებულია სასუფეველისაგან, იგი ცხოვრობს იმ სივრცეში, იმ საზოგადოებაში, რომელიც ფაქტიურად ურთიერთობს, ასე ვთქვათ, ღმერთთან, აქვს აი ესეთი მუდმივი კავშირი ღმერთთან და მუდმივად არის მიწვეული აი ამ სულ წვეულებაზე, ღმერთის წვეულებაზე და ის აი ამ პროცესში მთლიანად მოცულია წარმავალით და სულიერება ან საერთოდ არ ასრულებს არაფერს, ან ასრულებს ძალიან ზედაპირულად. ეს გვეხება ჩვენს და არა მარტო საერო პირებს, სასულიერო პირებსაც გვეხება და ჩვენ მუდამ უნდა ვხედავდეთ ჩვენში აი ამ გაორებას. დიახ, ჩვენ ადამიანები ვართ, ჩვენში არის ხშირად ეს მიწიერი ხორციელი მოთხოვნილებები ძლიერი და ხანდახან ჩვენ ვერ ვაკეთებთ სწორ არჩევანს. და ის სწორედ ეს არის საფუძველი ჩვენი სინანულისა, ხსარებას, ამიტომ ამბობთ, რომ აი ხანდახან ჩვენ გადავდგამთ ნაბიჯს უფრო წარმავალისკენ ვიდრე მარადიულისკენ. და უპირატესობას ვანიჭებთ ჩვენი უზურების გამო. ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ეს იგავი ყოველ ჩვენთაგანზეა, ყოველ ჩვენთაგანზე. ეს ჩვენშია ეს ბრძოლა აი ამ არჩევანის მარადიულსა და წარმავალს შორის და ისე ვიმეორებ, არ არის ადვილი ამ არჩევანის ყოველდღიურად და ყოველწუთიანად გაკეთება და აი ჩვენ თავში უნდა დავინახოთ, როდის არ ვაკეთებს სწორ არჩევანს და ეს უნდა მოვიდანიოთ, ამას უნდა ვებრძოლოთ. და თუ ადამიანი ამას ებრძვის, ღმერთი შეეწევა. და თუ ადამიანი ამას ვერ ხედავს, რომ მასში არის ეს მიდრეკილება და თავისი თავი გონია, რომ ძალიან კეთილიც არის, ძალიან ჭკვიანიც არის, ძალიან მორწმუნეც არის და ესე იგი ძალიან კმაყოფილია თავის თავით. ის უკვე შემცდარია. ვინც თუ ადამიანს არ აქვს განცდა თვის და ცოდვათა, ესე იგი ეს ადამიანი ვერ ხედავს საკუთარ თავში თავის ადამიანურ უძლურებებს და არ ებრძვის მათ. აი ეს არის საბოლოო, ესე იგი შედეგი, რომ ადამიანი მთლიანად დაქვემდებარებულია თავის ესე ვთქვათ ხორციელ ვნებებს, ხორციელ მოთხოვნილებებს და ამართლებს ამას, რომ აი რაღაცა თითქოს ძალიან კეთილშობილურია მისი ქმედება, რომ აი თუთი სოფელში რაღაცა მოქალაქეა და თავის ესე ვთქვათ მოქალაქეობა, აი ჩვენ საზოგადოებაში უამრავი მოქალაქეა, რომელიც ძალიან შეიძლება მნიშვნელოვან სამოქალაქო მოღვაწეობაშია და მართლაც ბევრ შრომობს და შეიძლება ძალიან უანგაროც იყოს ამ შრომაში, მაგრამ სულიერად არ შრომობს და ეს ნიშნავს, რომ იგი არ შრომობს მარადიული ცხოვრებისათვის და ფაქტიურად ის ფლანგავს იმ შესაძლებლობას არ იყენებს, რომელიც ღმერთმა მისცა და იმ მადლს ფლანგავს, რომელიც ღმერთმა მისცა და ამიტომ ეს დიდი ცოდვაა. ასე რომ ცოდვა არის არა მარტო ცნების დარღვევა, არამედ როდესაც შენ სულიერი ცხოვრების მიმართ ხარ არაადეკვატური. როდესაც შენ სულიერ ცხოვრებას, ასე ვთქვათ, ან ზედაპირულად ასრულებ, ან საერთოდ ვერ იცლი ამ სულიერი ცხოვრებისათვის და თან ამართლებ შენს თავს და საკუთარი თავი ძალიან შეიძლება ღირსეული და ოჯახის წინაშე
საზოგადოების წინაშე ვალმოხდილი მიგვაჩნია ჩვენი თავი. აი ეს არის ტრაგედია, თვითკმაყოფილება და ესეთი წარმოდგენა იმისა, რომ ჩვენ აი ძალიან მშრომელი და ძალიან ესეთი კეთილშობილი ადამიანები ვართ. აი ეს არის ჩვენი ტრაგედია. ასე იყვნენ ეს წიგნობრები და ფარისევლები, ისე უბრალო ხალხი კი არ იყო, განათლებულიც იყო, მშრომელიც იყო, მაგრამ აი რისთვის შრომობდნენ? მაინც წარმავალი და წუთისოფლის საზრუნავით იყვნენ დაკავებულნი. აი ეს არის ამ იგავის თავარი არსი, რომელიც კიდევ ერთხელ გვახსენებს, რომ ყოველი ჩვენთაგანი უნდა აკვირდებოდეს საკუთარ თავს, რამდენად ის სწორად წარმართავს სულიერ ცხოვრებას, რამდენად იგი ღებულობს უფლისგან იმ მადლს, რომელსაც უფალი ანიჭებს და ცდილობს მის შენარჩუნებას და მის გამრავლებას. აი ეს არის სულიერი ცხოვრება. ამის გარეშე ცხოვრება ფაქტიურად ეს არის წუთისოფელზე მიჯაჭვულობა, სულიერებისგან განშორება, გამოფიტვა და ფაქტიურად ჩაძირვა, ესე ვთქვათ, საბოლოოდ მაინც ცოდვებში იძირება ადამიანი, იმიტომ რომ განსაცდელის ჯამს ასეთი ადამიანი აი როგორც მოციქულებს შეეშინდათ და მაცხოვრის გვერდში ვერ დადგენ, აი ესევე ვერ დადგება, ვერ შეძლებს არჩევანი გააკეთოს. ასეთი ადამიანი ვერ შეძლებს არჩევანი გააკეთოს მარადიულსა და წარმავალს შორის, რომელიც წარმავალსაა მიჯაჭვული. ამიტომ ფაქტიურად ასეთი საზოგადოებას უამრავ კომპრომისზე მიდის. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგახაროთ, ღმერთმა მოგცეს ძალა, რომ გავაკეთოთ სწორი არჩევანი მარადიულ და წარმავალ ცხოვრებას შორის. ჩვენთან არს ღმერთი.